dire. Oh, oh. Avant que je batte. Avant que je batte, pardon, mes chers hommes. İmedi askmas tu müvire batsman izda mecert. İbaton mara davzanit, gaqvetsanit. Ro vichnobdet mains ertmanets, mege gichnobt ona tkuets ro vichnobdet. Biuletenis short distanciaze sroleli, Ceskos batalionis metauri, tsina archevnebis Grand Prix klobeli, Nikolos Keteva Nugzar Ucha Tamar Arabidze. Tot bodiches rautsdauri sakheli rato ese tu. Patskhaladze speskola khodomtor. Ja, alke skola ma gavli utsdauri sakheli ezakhi vano shen da tavis drozze Narmani am sakhelema moiqana merat. Svata shoris zan magrat visuri zan magrat visuri ese igi გაფრენილ შაშს კლავ ბიულეტენით. ისეთ მაგარი ისეთ პროფესიონალი გამყავლებელი ეს ლაპარაკო, ანუ პროფესიონალი კი არა, ჩემი შვილთა შვილის შვილის შვილი რო არ მივიდეს არჩევნებზე, ჩვენ მაინც მოხდილი გვაქვს მოქალაქეობრივი ვალი ერისა და ქვეყნის წინა. ეს ლაპარაკო ისრები, ისრები. აბარა აბარა გაყალბებაზე გამახსენდა ჩემო ბატონო, იმედი ახლა როგორც ამბობთ ისე არ გააყალბებს ხლათ, ხო? შემეც გაიხარდა. აი შეგდებული ეროვნული კაცი. ეროვნული გამყალბები. ხო, არა, არაფერი გადამეტება არ აკადგინე. მაილზი მოვიდა ერთხელ ჩემთან ამერიკის ელჩი, ვარდების რევოლუციისა და შემდგომ გამყალბებების პერიოდი იყო. ეს არის პერიოდი, როდესაც ამერიკელები ახალი შესულები არიან ერაყში. და დაიკავეს რა ერაყი და ეს ხუსენი ჩამოაგდეს და ნომერი ჩამოაგდეს და ყველაფერი და მე უთხარი რომ რად გინდათ ამდენი მილიარდების ხარჯვა? უსახური რეჟიმები ჩამოსაგდებათ. ჩაატარებინეთ არჩევნები ხათუნა გოგორიშვილს და მიშა მაჭავარიანს ერახში და ავღანეთში და დამთავრდება ყველაფერი, ყველაფერი კრო მორჩენი ყოველგვარი არმიის გარეშე. შენ არ ვიღავი მე თვა ჩევგვარსაც ვიტყოდი. საომავლოდ ვიტყვი რა პრობლემა. ანუ რა მინდა რო გთხოვ განათებას რო ჩაუწიოთ ცოტა არ შეიძლება. რატო? ბნელოთახში გაყალბების დრო მოვიდა კი. ბნელოთახში გავარჯიშებ და მეჭყიდება თვალებში ძალიან. თან მუხლი მაწუხებს სასწაულად ცესკო და გადმოხდი პარაშუტით ზევიდან და პარაშუტით ალბათ ვერ გაიხსნა. არა, გაიხსნა, მაგრამ მოკლე მანძილზე უჭირს კარგად გახსნა და არ ზედა ორი სართული სასტუმროთ ხო გააკეთა სკალატობა თამა ხო სასტუმრო და არ ყოფნის შემოსავალი და აკლა ქვედა ორი სართული საკალბას ფეხი ხო ახლა ამის გარეშე გავაკეთე და ჩასასვლელი აღარა და ხტები პარაში გავაკეთე კი ბატონო გავაკეთე სხვათაშორის არ მინდოდა მოსვლა ბატონოვანო რომ გავიგე ბატონი შალვა ყავდათ სტუმრად რატო არ მინდოდა ვიცი ახლა მე ამის ზენის ამბავი ხმის ამღებია რო არა ამ სამიდან ვიცი ამის ზენის ამბავი და არ მინდა მე ვიღაცა მე სიმიძე გაზდილი ქერა ლოკო რომ იძახვისა ამაირები და ახლა ისა სხვათა შორის ბატონო შალვა თქვენ რო იყოთ ჩემ დამიკეთი სხვათა შორის მე თქვენ გაძლევთ ხმას რო იცოდეთ კი ბატონო კი მაგრამ როგორ გავემარჯვებთ სალომეზე მიცემა ხო დაგავალდებული ეს ეს პირველ სამ ხმას ვაძლევთ სალომეს სავალდებულოა და მეოთხე არის არჩევით ვისაც გვინდა ვაძლევთ იმან ისე ამ ოპოზიციონერმა დამტაჭეთ დამტაჭის მე თან მე მაქვს დავალებული ახლა ეს ოპოზიციონერ კანდიდატებს და მე ხარდამჭერეს ზდიე უკან. Ну გასაგები ახლა ვაშაძე, ნათელაშვილი, ბაქრაძე მესმის კიდე ახლა თქვენ გაქვთ ის რა ქვია ყავთ ხარდამჭერები და იმიჯი გაქვთ და რაღაცა მაგრამ ეს ხალი ვინ არის კაცო ეს რა ქვია სკოლნარობა უშენ გამოხდა ეს ხალი ის არის შობელთა გრებაზე რო იყო დაბარებელი რა უნდა სადძიო ვინ არის რო იცოდეთ მინდა ყველა დავამშვიდო რომ ძალიან მოზადებული ხვდებით არჩევნებს ეს არჩევნები იქნება განსხვავებული ყველანაირად შოუს ელემენტებით შეზავებული ქვეყნება აკრობატები ბაგირზე მოსიარულე ფაკირები, გაწვრილი ცხოველები, სასიკვდილო ნომრები და ბოლოს სასურველი შედეგი თუ არ დაიდო მაინც ჩვენთვის სასურველი შედეგი. იქნება ბიულეტენების ცეცხლოვანი ფერვერკი. ეს რომელი დაფხელა ამბავი მერე კაცო რადგინდათ ამ არჩევნებზე დაუკრა გერაცვალე კანდიდატი და მისახელი სამგენმა იმნაირი შოუს ელემენტები თუ არ წავაშველეთ გაგვიჭირდება ნამდვილად მოსვლა სხვა ცესკოს რაც შეეხება ცესკოს რაც შეეხება ჩვენ და წელს განსხვავებული კომისიები გვეყოლება სულ მარტო სპორტსმენებით ყავს დაკომპლექტებული სპორტსმენები კი ბატონო ფეხბურთელები გვეყოლება მაგალითად ის ფეხბურთელს ახ დავის დადვე ცოცხალ კედელს რო აღმართავენ იქ ხუთის წინ რა ადგილა
ადგინა უკან აკეთე და ჩენია იქ კალათბურთელი უკავს ფაჯირდან ისვრის სამხულიან მიულეტენებს რო ცეგენაცვალე კი ბატონო ვერა რომელი სპორტის სახეობიდან ხარ ვიცი არ მეტყობა მე არა დავიჩი რა ვიცი ახლა ხო და რვის ნახევარზე რო ამოვიდე ფასზე წარჩევრო ყუთს იღლიაში და რო გადავახტები ანტილოპასავით ღობეს და 8 საათზე რო დავამიწე ფასზე ლენოს ე მერე ვიხსნები რომელი სპორტის სახეობიდან ვარ მე ენაცვალე ასაკები ეს იცი რა უნდა კითხო ხალხი ზანდე ზვიგენი არსა შეხვდე და არ წაგართოთ ეს მე მშრალ ზანდე ხალხი არ უჭერს ხარც რაიმედი გაქვთ ხო ხა სალომე მოიგებს აი რა რანაირად რას ლაპარაკობთ კაცო ვინ არ უჭერს ხა სალომე ზურაბიშვის ხარდამჭერების მეტი რაყავს აცხონოს უყველა ღმერთმა გამართალს არის დასული როგორ გეკადრება ისე სხვათა შორის მაგაზე გამახსენდა კაცო ეს ბაბუა ჩემი აბუა ჩემი ამთავრობის მოსულას და მაგაზენერულობას შეაწირა და კიდე ზალობეს აძლევს მას გადამდგა გამაგიშა რა ისე საქართველოს მოქალაქე ერთადერთი რომელიც სიკვდილის შემდეგაც აგრძელებს სიცოცხლეს იმიტომ ის საარჩევნო ბიულეტენში მჭერ დაზნაბა შენ ბაბუა ჩემ ჯერ ზულძოცხალი იქნება გას თანამე ვიქნები საარჩევნო კომისიაში კაი მოკლედ მე გაგაცარი და რა ხდება და როგორ არის და ყველაფერი და რა მინდა ხ რატომ მოვედი ძიამი ძირითადი მოსვლის მიზეზი რა იყო მინდა მიმართო მოსახლეობას აი გებიხედო რომელი კამერა მოსახლეობას მინდა მიმართო 28-ში ახლა ყველა იჯექი თქვენ სახლებში და გვაცადეთ არჩევნების ნორმალურ და შვიდ დარემოში ჩატარება ხო შეიძლება ბიჯოს კარგად დადებოთ ბატონო ჩანო ვაღიარებ მეოთხე ხმა თქვენია მე ვაღიარებ თქვენ ძალიან დიდ ტალანტს გაიხარეთ კარგად დადებოთ